მოკლედ ნადვის ხედავდი. პარისკევი იყო 7 საათი. გადაწყვიტე სახლში საახალწლო განწყობა შემეკნა. მოძებნე ძველი ნადვისხე. ნადვისხე იმაზე ძველი აღმოჩნდა, ვიდრე მახსოვდა. გადაწყვიტე ახალი მეყინა. ეს ძვირია, ესეც. ეს იაფი იქნება. რომ დავფიქრდეთ, არც ისე ძველია. მოძებნე სათამაშოების კუთი. მართონე ინსტაგრამზე სურათი დავდე, რომელსაც დედაჩემის ძარი მოყვა. Деда, ну цалия, да гинекоц это ханиш коц. Кути да рамовига сатамашоები, საახალწლო ნათურები და შოკოლადი. ჩამოკიდა ვაშლის ფორმის სათამაშო, მსხლის ფორმის, ტაროს ფორმის. ცოტა მომშივდა. Before I pop your guts full of lead. All right, Johnny, I'm sorry. Кути да рамовига დანარჩენი სათამაშოები, ბამბა თოვლი და უთო, რომელიც ჩაშენ წინ ზამთარში დავყარმე. ნაძის ხესთან ევროპიდან გამოგზავნილი ჭვიტინა გოჭიც დავდე. ევროპული გოჭი ჩინური აღმოჩნდა. ნაძვისხის მარცხი დავასრულე. სურათიც გადავუღე და საკუთარი თავით კმაყოფილი თბილ საწოლში ჩავწექი, როდესაც ანი ძველი განათებები შენ წაიღე? ხანდახან ცხელდება ხოლმე. მოკლედ ნაძვისხედავდა.